ცოტა ხანი უნდა ვიკატავო და თქვენთანაც კაროჩე გავიკატავებ. მანქანა უკვე პავარბანკები ჩართული მაქვს. და მოდი ახლა შევიდეთ რა, 1 2 3, კაროჩე წავიდეთ ახლა. რაღაც ცუდად ბიბია ტელეფონი. ამის ახლა აქ როგორ უნდა გავიდე? აჰა. ერთი წუთი. აჰა, ასე. You didn't have to cut me off. აი, შუ ასე. აა, კაროჩე, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. კაროჩე, აი, უყურეთ მეგობრებო. მაგ რა. ჩართო, ანუ აქ არ გვინდა ახლა ჩვენი პავარბანკები. აა წავიდეთ, იმედია ნაუშნი. ის. ლე პოლიცია, ძაღლი, ძაღლი. ძაღლი. გეჩვენა, არ დავდივარ. კაროჩე, აქ ისა. კაროჩე, უნდა დავასალვიალოთ რა. ახლა ჯერჯერობით შემასკდი ბარემ ძმა. ოხ, ჩემი კაი ძაღლები. დედას ფიცავა. ოხ, ღმერთო ძაღლები იყვნენ. ორი ძაღლი შეხვდა, ერთი კარგი ძაღლი, რავი ან მეორე ცუდი, კაროჩე აქ შევა. ძაღლი, არა უშავს. რაც ხა ის მომდის მათ ტელეფონი არ მომიპარავს. გავიყვან ახლა. წახ რო გაიწვიე. აჰა. კაროჩე. წავედი ახლა გეტყვით ამ რაები აქ, კაროჩე. და დამას გეხვეწები და მასპონსორეთ ხელთ ათმანებ. აჰა. ზემოთ. კაროჩე, აქა მაღაზიები რა. აქა მაღაზიები, აი. წაღანაც ახლა განახებთ. რა მაღაზიები. ბევრი მაღაზია აქ, შოთი, პური. ანუ უფრო მეტად ვაროდათ. ბიჭო, ისე მუშაობ? აბა. ვახდე მიხარ ჩემი კაცი. ბებიას 50 ლარი ერთხელ 50 თეთრი რა, ბომბა მინდოდა ხა რა, ბაღანა ვარ ძმა და მას მაინც მაჩუქე რა 50 თეთრი. ნუ და ვუთხარი რომ რაც ხა ქალაქში მივდივარ მეთქი და მე რა მის კაროჩე მოვატყვე რა. ახლა კიდე ძაღლები გამომიყიდებიან. კაროჩე, ჩემი ეჯა. ვაიმე ძაღლები. ვაიმე, ო, ვაიმე, ო, ლაშა, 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 ლაშა. ლაშა, ლაშა, ლაშა. ლაშა. ლაშა, ლაშა, ლაშა. ა კიდე ძაღლები არიან, მოდი ასე წავიდეთ აქ, კაროჩე, ბევრი. ბურთის დასახურდაბებელია რა. ბურთის მეთქი, ფულის. აა ახლა განახებთ ზღვას. არ შემეჯახო ტალე. რას მიკონტროლეთ მე რა ნელა ნელა ხვდები ხო ძმა? ახლა შეიძლება კარგად არ განახოთ ზღვა. აუც შეიძლება? განაახლოთ, ადგილები არაა პარკინგზე და მაგიტო. A few moments later. აგე რა, აქ კარგი ადგილია, რომ განაახლოთ. კაროჩე, ასეთი ზღვაა. ბანაობენ თქვენ ხო? ბანაობენ. კი, თევზაობენ. კაროჩე, აი ასეა. აი ასეა. ახლა წავიდეთ. წავიწყე მარტო ცოტა სამოთავწო. ბაჩა ზედმეტად ბევრი მანქანა, აი ზედმეტ ყველა ვაფშე საშიშია. მერე ძალიან საშიშია, რაღაცა. ყველა როტენგე ჩავრთო. არჩე რა და კაი გაგა რა ეკლესია. აი აგე. აუ ახლა კიდე ის მიწევს. всё კარგად. კაროჩე ახლა ჩვენ მივალთ სად? რა ვიცი სად მივალთ რა. და პატარა, აუ კიდე ის მიწევს. ბლე, კაი. მანქანები რას აჩერებთ აქ? რას უსმენს? კაი, ახლა განახებთ. კაროჩე, პრინციპში რა ხდება რა, სად მივდივარ, როგორ მივდივარ. კაროჩე. ავტობუსი 16 ნომერი. მინდა გითხრათ. აა, კი, ხვდები რომ უნდა გავიწიო, ხვდები. ხვდები უნდა გავიწიო. კაროჩე, ახლა იქ ძაღლები იქნება. ოღონდ მეორე ნიშანზე ვარ. გავს რომ იძახიან არა. აუ, ახლა ჩემი ხო არ ხარ რა მჭირს ბიჭო? ტურისტებო? აა. ვა ძაღლია. კაროჩე, იქ როგორ მივიდივით? ასე დამცინით. ოპა, ოპა. კაროჩე. აუ, ეწავა. ადას, ა წავიდოდე. ოსა. აღარ მინდა მაინდა ძაღლებთან. გავს რომ იძახის. ანა ხო რა გავს რომ იძახის, მაგენთან უნდა წავიდეთ. აბა მოდი რა გავ-გავებო. აუ არ შემხეს. ეგ არიან გავ-გავები. აა მე ხო მოვიფიქრე. აა აა აქ ცოტა დავიბან, ცოტა დავიბან და всё, მისია შესრულებულია. ახლა პირველში უნდა ჩავყიდოთ. აქ ცოტა სწრაფად. ცოტა სწრაფად. ცოტა. ვახჩიმდათ. ძაღლი. ვერ ავძვერი. პირველში ვერ ჩავაგდე და ძალიან მწვარობ. დე ვალე. ეს მოგაზავ ისე, რომ ვერ იზამს. აუ ახლა. მერე მაგრად ჩავალთ. მერე მაგრად ჩავალთ. კაი, ცოტას მომატებ. აა, დე ვიღალე. ფაკას მაყურებ. ახლა განახებთ. აი პროსტა რა სილამაზეა უყურეთ. და ის მხოლოდ საქართველოში. პარკინგზე რა, იქით კამერებია. ისე პარკინგი ვაფშე. აუ აქ ავჩარკადე მე ხა. გავჩარკადე მე ხა. რა ვიცი. წამევა თუ არა და მეწევა, მაგრამ წავედი ჩარა. ისე მოკლედ აქ სავარჯიშოებია, აქ მოვა და ვივარჯიშებ. აი აქ რა გახსოვს ჩემი დედას ვიცი. ო, კაროჩე აქ წამოვალთ ადამიანებთან, იმიტომ რომ ადამიანებთან კი არა. ჩემ ბიჭებთან ერთად, თორე მარტო მეშინია ძაღლებია. ვა. ა დამბული ხარ შენ გენაცვალე. მაშინ არ მეშინია, ვაფშე არ მეშინოდა შენი. და არიან სოლ მაგან ცისკატე. და ინდა ჩემი ველოსიპედს ჩარა და ჩადი. წელი მეტყინაბლია. აა გავსტორდით. აა ბნ-ს უნდა გავასწრო. აუ ძაღლებია. ჭო მომატე და მომატე. ბნ ხარ მერსედეს კი არა. აი ძაღლია რა.. აა, გავაკეთე ძაღლებს. ვაღავის ძაღლი. არ წამოხვიდრე, მაინდა ჩემთან მოდიხარ? სო. ძაღლებთან მისია შესრულებულია. ახ, წელი. აა, წელი. აუ, ახლა გავატარებენ აქ საქმეს. აი ეს ბომბები იყო გუშინ რომ ხეს ვიცი. და ამ ბომბეს აქ რა არ აქნეს. აა ასე. წამა იქიდან შევიდეთ. აქ გავსრიალდები. ჩემი ფეხებს თუ ავალ. ავალ? ავედი? ჩემი ფეხები. აგო დამიგორდეს? და მე რა. აქ ძაღლები არ იყოს, ბიჭო, რა ძაღლები? კეთე. ძაღლები. არა, აქ ცოტა საშიშია. აა კი, ცოტა საშიშია აქ, იმიტომ რომ სრიალებს. სრიალებს. კაი, ცოტას ვიზამ ახლა. ნენელა. ნენელა. მეგობრებო, ახლა თუ ვიზამ სწრაფად, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ოხ, ჩემი! ამას ვიზამ. დაიმტვრა ველოსიპედი. აი, ცოტას მოვმატებ ახლა. კარგად ხო ხართ მეგობრებო? გიჟებო. ბლა. ჩავიკდე მერხა, მერხა. აი, წევიდეთ ასე. ორჯერ უკვე დავახვიე. რა იქნა ძმა, პაგრიშკები მოგეწონათ. ვახ და მერხა ჩემი. ქვა დიდი, ამას ქვია, მაგას ქვია ქვამხა. მაქედან ხდებიან ადამიანი, ვინც სარფში დადის, მიხტება. აი, რა ქნა ჩემი ძმა? მეთქი რა ხდება მეც, ანუ ცოტა დასამაგრებელია. ხო, მაგრებელია. ხო. ეს პერცნამზე რა ის LP აი კიდე აი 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 თუ გამოჩნდა. ქვამხა. აა ჩამოდი საბა. ქვამხა ჩამოდი საბა. გავთიშო. აჰა. აი მეგობრებო ქვამხა. ესაა ქვამხა. აჰა. დაალაიქეთ რა ახლა რა თქმა უნდა არ დაიკიდეთ. აქ აგერა ქვამხა, აგერ ზღვა. აა შემოგატრიალებთ. აი აგერა ქვამხა, აგერა ზღვა. ნუ ზდაროვა ბიჭები, როგორ ხართ? და გოგოები ბოდიშით. ესე იგი თემუს ვიდეოზე იმენა მთლიანად რეკორდები მოხსენით. 35 ნახვა ქონდა, რაც ჩემთვის მოტივაციას მაძლევს, ანუ თემუდან, ანუ ველოსიპედის უფრო მოგეწონათ. აუ, აქ ტალახიანია. კაი, მოდი, სანამ ველოსიპედი არ გავაფუჭოთ ისე, ავწევ. ძაღლო, ძაღლო. ოხ, ჩემი კაი, გამომეკიდა ბოზი. გადი, გადი ძაღლო. აა, ესო. არა მეშინოდა ბიჭო, პროსტა ძაღლს მივეცი რომ მithოს რიშია? არა, მართლა გეუბნებით, მართლა მომზევს. ახლა ტრაილერი ახლა მაინდა მაინც. ახლა ჩავაბიჯებთ. ო, გული გამისკდა. ცოტა ეს ვიდეო დიდი გამოვიდა ჩემთვის. შეიძლება თქვენთვისაც. დალაიქეთ, დალაიქეთ. აუ რა დებილურად მაქვს ეს. ფუი, ამ კახში ჩავაბიჯე. კეთ მევიდეთ ასე და აუ ახლა არ შემიძლია ხო? აი აქ ჩავაბიჯოთ რა, არა. აი გავმაზეთ, გავმაზეთ. ჰუ. ტალახიანია, არა. მეგობრებო, თუ ეს ვიდეო ავა 3 ლაიქზე, ახლა ხო ბინძურია, ჩვენ გავრიცხავთ ველოსიპედს. მგონი კარგი ვიდეო გამოვა. და რა ვიცი, მეგობრებო, მადლობა დიდი. ახლა პროსტა იმის ვიდეო. აი ეხლა პავაროტნიკებსაც გამოვრთავ. და ჰუ. მადლობა ამინდს, რომ ხელი შეგვიწყო. და მადლობა თქვენ, რომ თემუზე 35 ნახვა აგროვა. არ და პირველად ვიღებ, აი თემუ მომეწონა ყველაზე მაგათ, არ ვიცი რატომ, მაგრამ რა ვიცი, ესე იგი გავიგე რომ თქვენ მოგწონათ, მოგეწონათ. და დიდი თხოვნა იქნება ეს ვიდეო ბოლომდე ნახოთ და დალაიქოთ. იმიტომ რომ სამ ლაიქზე ჩვენ არ გვექნება ველოსიპედის გარეცვა. ნუ მოდი დავხურე მაგარი. რასკან მგონი თამაშია, მგონი პესაჟესი. და აი იმედია დღეს კვარა მოიგებს. რა ვიცი, შეიძლება აღარ ის იმ აღარ უეჭველად ეს ვიდეო დღეს არ დავდე, იმიტომ რომ მონტაჟი უნდა, ხო? ეს დავანგრევ რა. კაროჩე, ვაფშე, მადლობა ყურადღებისთვის, ახლა გადამივარდეს ტელეფონი. აი მეგობრებო, ასე არის ჩვენი ვიდეო. ეს მე ვარ და კომენტარებში დაწერეთ რა დავარქვათ ამ ველოსიპედს. ბიჭი არა, არა, გოგო იყოს, გოგო. გოგო იყოს. თუ შეყვარებული მეყოლება, მაშინ ბიჭი რა თქმა უნდა, ბიჭს გავხდით. კარგით, აბა კომენტარებში დაწერეთ ამ ულამაზეს გოგოს რა დავაწეროთ, თუ რა დავარქვათ. რა ვიცი. თქვენი იქნება და და მე რომელიც მომეწონება, მაგას დავწერ ლაიქს, მივუწერ ლაიქს და რა თქმა უნდა ვიდეოში ჩავსვამ. კარგად.